არ არის მეგობრებო. ახალი მანქანა ყავს, დაზიანება აქვს აი ესეთი. ფაქტიურად აქ არქის მშენებლობა მიდიოდა, ეს ყველაფერი უნდა გავასუფთავოთ და ახრიდან ეს ყველაფერი უნდა ავაწოთ. აქ გახეთქილები აქვს, ძველი ეტყობა ძველი ნაკეთებია, აქ არაფერი არაა გასუფთავებული, რაღაცა თქვა დარჩა. იქიდან გამომდინარე კიდე ზარები. მოკლედ ეს მდგომარეობა აქვს, ეს ყველაფერი უნდა გავასუფთავოთ რა. მერე ყვეწობობი მაქსიმალურად გადავიღებ, განახებთ მის მდგომარეობას. მოკლედ ესეთი მდგომარეობაა, გავასუფთავე მაქსიმალურად. აქაურობა სულ მოკლედ დავბომბე მანქანებს სამხელა ტვირი დაედო, თითქოს შპაკლის ბანკა გასცდა. მოკლედ აქამდე მოვედით, აქ ბზარი და არაფერი აღარ აქვს ამას. ზემოთ აღარ ავარ, აზრი არ აქვს, იმიტომ შეიძლება აქაც მომიწიოს. მისი კეთება და ამის ქვეშ უკვე რა ხდება არ ღირს ამის ხელის მოკიდება. მოკლედ პრობლემა ქონდა აქეთ ამ მხარეს, გახეთქილები, გადამსკდრები, აი ესეთი ნამუშევარია, მე თაგუნოკესი, მოკლედ როგორც ხედავ აქედან ვაფშე რავი საფანტია ნასროლი, ვაფშე არ არის გასწორებული, აქ ჩახეულია, რისგანაც ნესტია იყო და მერე გახეთა ეს სულ ყველაფერი. მოკლედ ამ ყველაფერს ახლა ჩვენ დავამუშავებთ, უკვე შედგით. ეს ნაგავი, ეს ნამწვრებს ყველაფერს ამოვიღებთ, ახლა მომავალში იგივე პრობლემა რო არ ქონდეს. და ფაქტიურად ავაშენებთ ამ სულ ყველაფერს რა, აფორმებთ და ყველაფერს ავაშენებთ. მე რა თქმა უნდა მივარგებთ ამას უკანა სტოპს, ამ კანს რო ყველაფერი ზომებში დადგეს, როგორც უნდა იდგეს წესით. მოკლედ, ასეთი მდგომარეობა აქვს ამ უკანა მთას. ნახოთ მოკლედ რა გამოვა ამისგან. ამას ვღებავთ ნაჭერში, მფლობელს არ უნდა რომ გადავიდეთ მარჯვნივ მარცხნივ, წესით კარებზეც უნდა დაჭირდეს გადასვლა. ნუ ბამპერზე ისედაც რაღაც მინიმალური სხვაობა აქვს პლასმასის და რკინის შორის. ნუ მოკლედ აი ესეთი თემა გვაქვს გასაკეთებელი აი აქ ამ მთაზე. მოკლედ აი ესე ავაშენეთ. ეხლა ეს ყველაფერი დავსკოჩეთ მაქსიმალურად ეს ღრიჭუებს, ზაზურებს, რასაც ხედავთ, ყველაფერი დავაპატარავოთ. ერთი ფენა კიდე ზემოდან წავა, ადგილ-ადგილ აქ ჩავარდნილები აქვს, მოკლედ დეფორმაცია აქვს, კი ნახეთ რა მასიურობით ესვა შპაკლი. აი ეს დავაზაზორეთ, მოკლედ აი ესე რომ აქ ერთმანეთს დაემთხვეს, ესა, მოკლედ ესა, მოკლედ ამაზე უკეთეს აღარ ჯდება აქ არაფერი, იმიტომ გაუსწორებელი კრილოა. ეხლა დავუწყებ დაშპაკლას კიდე, მაქსიმალურად ფორმებს დავხვეწავ და მერე კიდე გადავიღებ, განახებთ რა ეტაპზე მივედი, რა ეტაპზე ვიქნები. Гость, короче, это все зашпаклевал, короче, наверное, сейчас сырая погода, немножко трудно высыхает. Я вот здесь все собрал, сейчас немножко высохнет и все отрежу, что здесь лишнее. Я думаю, пусть она сегодня и завтра будет. А послезавтра приду, я, короче, вышкурю и уже желтую намажу здесь. Это эпоксид максимально я его выправил. Здесь уже она все села, уже придется ее там вышкурить и под форму давать, и остальное уже все пойдет, желтая шпаклевка пойдет. Короче, вот так. მოკლედ დავამზადეთ აი ესე. ბოლომდე მშენებლობა რო ქონდა აქ ფაქტიურად მალიარს რავი. სულ გავასუფთავეთ, სულ იყო ზედმეტი შპაკლი წასული როგორც ხედავთ, იმიტომ ფაქტიურად რკინები გამოჩნდა, ფენაც გახსოვთ რა ფენაზე იყო აქ, არარეალურ ფენაზე იყო, არ ვიცი. მოკლედ ესე ლატკა-ლატკა ჩვენ არ დავშპაკლეთ. რავი, ასფალტს ჩვენ არ ვაგებთ მოკლედ, მთლიანად მოხსენით დაზიანებულ მხარე და მთლიანად გამოვიყვანეთ, ფარები დავაზაზორეთ, ბამპერი ზაზორში გვედგა. ყველაფერი დავაზაზორეთ ეს კანტით, მერე ხო დეტალებში ყველაფერს განახებთ. იქიდან გამომდინარე რომ ჩავყვევით საქმეს, ფაქტიურად ვეღარ მოვასწარეთ ამ ყველაფრის გადაღებას. მე რა თქმა უნდა უკვე გრუნტს რო დავგრუნტავთ, ამ სულ ყველაფერს ავაწყობთ, მერე უკვე დეტალურად გადავიღებთ, განახებთ. ჯერჯერობით აი ეს ეტაპი გვაქვს, ფაქტიურად იმაზე ბევრად უკეთესად გამოდის, იქიდან გამომდინარე რომ ანუ ნალესი არ გამოდის, ფაქტიურად მინიმალურად წავიდა ზედშპაკლი. და ეხლა დავგრუნტავთ ჩვენ ამ დეტალს. მოკლედ მეგობრებო, დამზადდა, როგორც ნახეთ. მოაზროთ იყო ფაქტიურად შპაკლი ზედ მანქანაზე წასმული. ნახეთ კიდევ რა ფენა ავიღეთ. ფაქტიურად ფენები ზოგადად ეტყობა მანამდე განაკეთები რაც არის. აი ეს ბორტებია, როგორც ნახეთ ფარები და ბამპერი მეყენა როგორც ქონდა დაშპაკლული, იქიდან გამომდინარე რომ ეს ზაზორები დაეცა. ანუ ფაქტიურად ამ მანქანამ პირველი დაზიანება რაც მიიღო, ეს კანტები იყო დაზიანებული, რაც ვერ გამოწიეს, ეტყობა გამოწევის დროს რო წევდნენ, დაუკვირდებოდით ამ ადგილებში. სულ ქონდა გადაგლეჯილი ჟესტ და მაგიტომ ნადუღები ქონდა, უბრალოდ საშუალება აღარ ქონდა რომ გამოეჭიმათ აქამდე. მაგიტომ მომიწია ბამპერით რამოდენჯერმე მოხსნა დაყენება, რომ ფორმებში ყველაფერი ჩამჯდარიყო რა. მოკლედ აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს. ამას საწყობელს არ მგონია რომ გადავიღო, აქ თუ ვიყავი გადავიღებ ამასაც, განახებთ. რავი, ახლა ყველაფერი შემიძლია მოვაზომო, ვნახოთ როგორ დაჯდა ყველაფერი, იმიტომ რომ ნახეთ კიდევაც გატოვებული როგორ იყო. ამ ყველაფერს ახლა ავაწყობ და გადავიღებ, განახებთ. მოკლედ, ეს შეფუთული მაგიტომ აქვს, რომ ფარი არ დავკაწროთ, რა თქმა უნდა, ბამპერიც არ დავკაწროთ, არ იღებება ესენი. მოკლედ, კანტიც აი ესე დგება. აი ესე დგება ეს კანტი, თავისი, აი ესე. მოკლედ ეს ყველაფერი დგება აი ესე, წამოწეულად, აი ესე. მოყვება, ოპა, ვერ. აი ესე დგება ეს ყველაფერი, აი ესე. აქეთ ეს მიაწובה და ესეც უკვე ჯიგრულად დაჯდა ყველაფერი ზაზორებში, როგორც ხედავთ. აქეთა მხარე, ნუ კარები რა თქმა უნდა, მაგიტომაც სალონი ცოტა დაუნტვერიანეთ, იქიდან გამომდინარე კარებზე ბევრჯერ გვიწევდა გაღებას, დაკეტვას, რომ ეს კანტი არა გაქცეულიყო და ზედა კანტიც. იმდენჯერ რამჯერაც გავშუქურგეთ, ფაქტიურად მივაზომეთ ზედ, რომ ზუსტად დამჯდარიყო ეს მთელი კანტები სილამაზე რაც აქვს ამ კრილოზე, რომ ყველაფერი შეგვენარჩუნებინა. მოკლედ, აქ არ არის ბევრი შპაკლი ფაქტიურად, ბოლოებშია, რომ კანტები დამჯდარიყო რა, ფაქტიურად ეს არის. შევღებეთ მეგობრებო. აი ესეთი გამოგვივიდა იდეალური, აი ესე კანტებიც მოყვება ასე, როგორც იქეთა ანალოგიურად, ანუ ეს ქვემოთ ჩამოყვება, იქეთაც ანალოგიურია. ქვედა მხარეს აი ესეთი მოტეხილი კანტი აქვს, საღებავი დაისხა მხოლოდ და მხოლოდ აი ამ გვერდზე, იმიტომ რომ აქ ნამუშევარი რაც ქონდა და აი ესე გინახავდით მანამდე როგორც იყო დამუშავებული. შპაკლი მოკლედ ზედ ქონდა ოხრად, აქ მინიმალურად წავიდა, იქიდან გამომდინარე ნახავდით ამ ჯერ დავშპაკლე ფაქტიურად, კინაც ჩანდა რომ ვგრუნტავდი, ანუ შპაკლს ქვეშ არ დავმალე. იქიდან გამომდინარე რომ ნახავდით მისი ძველი განაკეთები ფაქტიურად ამ ხელა ფენა ქონდა აი აქ. მაქსიმალურად დაბალ დონეზე დავიყვანე, რომ ახლო მომავალში პრობლემა არ ქონოდა და რა თქმა უნდა სულ მშრალითაა დამუშავებული, წყალი ზედ არ არის მიკარებული, იქიდან გამომდინარე რომ ნესტი არ აიღოს და არ დაჟანგდეს და კოროზია არ აიღოს, შეშლმა გავასუფთავეთ, ისე დავამუშავე და ეს ყველაფერი მოკლედ გამოვიყვანეთ. აი ესეთი გამოვიდა იდეალური გემრიელი კანტები გახსოვთ როგორ ჯდება, ანუ აწყობილიც კი გაქვთ ნანახი, ანუ აწყობა აღარ დარჩა, ამ ყველაფერს ააწყობენ და გაატანენ მფლობელს. მოკლედ აი ესე მეგობრებო. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ლაიქეთ. მოკლედ აი ეს მომავალ შეხვედრამდე.